Koris municipality, საკრებულოს, სხდომაზე, დღის წესრიგით, ხუთი საკითხი განიხილეს. Სხვა საკითხებთან ერთად ინფრასტრუქტურული პროექტების დაფინანსებასა და ბინათ მესაკუთრეთა ამხანაგობის საცხოვრებელი სახლების მესაკუთრეთა გაერთიანებების თანადაფინანსების საკითხებზე იმსჯელეს. Ასევე განიხილეს წარმატებული მწვრთნელებისა და სპორტსმენების დაჯილდოვების პროგრამა. საკრებულოს რეგლამენტში რამდენიმე ცვლილება შეტანეს, ისე ვთქვა, ტექნიკური ხასიათის რაღაც პატარა ხარვეზები იყო, რომელიც გამოვასწორეთ და შევიტანეთ საკრებულოს. ასევე დავამტკიცეთ მეოთხე კვარტლის სამუშაო გეგმა. ასევე იყო ინფრასტრუქტურული პროექტების თანადაფინანსების და არაგისტრული კავშირების ასევე პროგრამის დამტკიცება. ეს ამ პროგრამებმა ძალიან წარმატებულად იმუშავა და ამიტომ გვინდა, რომ გაგრძელდეს ესენი და იყო კიდევ წარმატებული მწვრთნელების და სპორტსმენების დაჯილდოების პროგრამა, რომელიც ეს მეხუთე საკითხი დავამტკიცეთ. ეს არის ძალიან კარგი პროექტი, რომლის კიდევ ერთი პრეზენტაცია, რომელიც არ არის, ეს ახალი პროექტი არ არის, ეს ჩარჩანაც ხორციელდებოდა, მაგრამ მოქალაქეები შეიძლება არ არიან ინფორმირებული. მე პირადად ეხლა წეღანა წაუნიშნე, რომ როცა წინა საარჩევნო შეხვედრები ქონდა, ყველას ვთხოვდი, რომ აქტიურად მიიღეთ ამ პროექტის განხორციელებაში მონაწილეობა, იმიტომ რომ 80%-ს მერი აფინანსებს, 20%-ში კიდევ შეუძლიათ მათ თავიანთი ფიზიკური შრომა გაანივთოთ. და ეს ძალიან მნიშვნელოვანია დღევანდელ პირობებში, როცა არის უკვე ძველი ბინები, რომლებიც მოითხოვს შეკეთებას, არის კომუნიკაციები, იგივე კანალიზაციის წყლის სისტემის, რომელსაც შეკეთება სჭირდება და საკმაოდ შრომატევადი კი არა, არა მარტო ფინანსურად საკმაოდ ძვირია, აი ამ ყველაფერში მერია უწყობს ხელს და მე მინდა, რომ საზოგადოება აქტიურად ჩაერთოს. კიდევ ერთხელ გაუსმევ ხას, რომ უახლოეს ხანში ალბათ დარბაზის სხდომაზე გვექნება მინათ მოსარგებლეთა გაერთიანების სამხანაგობების ხელმძღვანელებთან შეხვედრა. უფრო დეტალებში აუხსნით ამ პროექტის სიკეთეს, ამ პროექტის განხორციელების გზებსა და საშუალებებს. სხდომაზე რიგგარეშე საკითხიც დადგა, რომელიც საჯარო სამსახურებში კონკურსის გამოცხადების ჩატარებას ეხებოდა. საკრებულოს წევრმა ირაკლი ოქროაშვილი ქართული პარტიის წარმომადგენელმა რამაზ იოსელიანმა გამოთქვა მოსაზრება, რომ საჯარო მოხელეთა კონკურსი, რომელიც ოქტომბრის დასაწყისში უნდა ჩატარდეს, საკრებულოს წევრებმა მონიტორინგი გაუწიონ. პაპუნა კობერიძე აღნიშნავს, რომ კონკურს მერიის მიერ შერჩეული წევრები ჩაატარებენ და ის ყველასთვის ღია და გამჭვირვალე იქნება. შეიძლება კონკურსებს ხეჯერჯერობით ნამდვილად არ ვიცი, ვინ იქნება ამ საკონკურსო კომისიის წევრები. ეს შემთხვევაში მერის წარდგინებით ინიშნება საკონკურსო კომისიის თავმჯდომარე, თუმცა ჩვენ ვპირდებით საზოგადოებას, რომ მაქსიმალურად გამჭვირვალე იქნება ეს კონკურსი. საკრებულოს სხდომაზე დღის წესრიგით გათვალისწინებული ყველა საკითხი ხმათა უმრავლესობით გავიდა. მომავალი სხდომა 3 ოქტომბერს ჩაინიშნა.